ბავშვებო, გამარჯობა, მე ვარ ბეგო პოეტი. ძალიან გახარებული ვარ და თქვენთან მოვედი. რატო ვარ გახარებული? იმიტომ რომ ექვსიდან მეოთხე კონტინენტიც გამოვიცანით. აბა, მოდით ჩამოვთვალოთ აი ეს ჩვენი ოთხი კონტინენტი, რომლებია ავსტრალია, ანტარქტიდა, აფრიკა და სამხრეთ ამერიკა. ახლა კი მეხუთე კონტინენტის გამოცნობის დროც დადგა. რატომღაც მგონია რომ მას ძალიან ადვილად გამოიცნობთ. მოდით ახლა ჩემს ლექსს წავიკითხავ და მიხვდებით რომ არ არის რთული დავალება. მოდით დავიწყოთ. ამ კონტინენტს ვფიქრობ ბევრი არ სჭირდება წარდგენა. ჰოლივუდის ყველა ფილმის გადაღება აქ ხდება. დისნეილენდი, ბეისბოლი, ნიაგარას ჩანჩქერი. მეტი რაღა უნდა გითხრათ? აღარ ვიტყვი, გავჩერდი. ჩემო ძვირფასებო, აი დამიწერეთ რა, დამიწერეთ კომენტარები, მეც კიდევ გახარებული წავიკითხავ ამ ყველაფერს და თან ხო, აი ეს არხიც გამოიწერეთ. მე კი დაგემშვიდობებით, მეექვსე კონტინენტზე უნდა დაგიწეროთ ლექსი. აბა კარგად.